ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იმართება, რომლის მთავარი მონაწილეები პოლიტიკური პარტიებისა და ადგილობრივი დამკვირვებელი ორგანიზაციების წარმომადგენლები გახლავთ. აღნიშნული სამუშაო შეხვედრის ფარგლებში ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა მივაწოდოთ მათ ინფორმაცია იმ ძირითადი საარჩევნო საკითხების შესახებ, რომელიც უკავშირდება მათი უფლებამოვალეობების განხორციელებას, ისევე როგორც სხვადასხვა საარჩევნო სიახლეებს, ასევე პლატფორმის ფარგლებში არის შესაძლებლობა, რომ კითხვა-პასუხის ფორმატში გავიაროთ ნებისმიერი საკითხი, რომელიც მათთვის საინტერესოა, მათი უფლებამოვალეობების განხორციელებისას, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს მნიშვნელოვნად მათი ფუნქციების კენჭისყრის დღეს ეფექტიანად განხორციელებას. ცესკო და სწავლების ცენტრი აგრძელებს საინფორმაციო შეხვედრებს არჩევნებში ჩართულ მხარეებთან. ამჯერად ხვდებით არჩევნებზე რეგისტრირებული პოლიტიკური პარტიების და ადგილობრივი დამკვირვებელი ორგანიზაციების წარმომადგენლებს. განვიხილავთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის საკანონმდებლო სიახლეები, მუნიციპალიტეტის ორგანოთა არჩევნებისთვის მზადების პროცესი, კენჭისყრის დღის პროცედურული ასპექტები, ფოტო-ვიდეო გადაღების რეგულაციები საარჩევნო უბანზე და ყველა ის მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც მიემართება კენჭისყრის შენობაში ყოფნის უფლების მქონე პირების უფლებრივ მდგომარეობას.